101 წელი დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 1918 წლის 26 მაისს ეროვნულმა საბჭომ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რაც საფუძვლად დაედნო პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსებას. სამწუხაროდ პირველი რესპუბლიკას დიდხანს არ უარსებია. 1921 წლის 25 თებერვალს თბილისში საბჭოთა რუსეთის მე-11 არმია შემოვიდა. პროცესი ქვეყნის ოკუპაციით და საბოლოო ანექსიით დასრულდა. 1989 წლის 9 აპრილის განვითარებული მოვლენების შემდეგ 1990 წლის 28 ოქტომბერს გამართულ უზენაესი საბჭოს არჩევნებში ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერის ზვიად გამსახურდიას პარტიამ მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველო გაიმარჯვა. 1991 წლის 31 მარტს საბჭომ ჩაატარა რეფერენდუმი, რომლის შედეგიც გახდა იმავე წლის 9 აპრილს დამოუკიდებლობის აღდგენის საფუძველი. დამოუკიდებლობის აღდგენა სწორედ 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტს დაეფუძნა. 91 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტში ვკითხულობ. საქართველოს საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში ნებაყოფლობით არ შესულა, ხოლო მისი სახელმწიფოებრიობა დღესაც არსებობს. დამოუკიდებლობის აქტი და კონსტიტუცია დღესაც იურიდიული ძალის მქონეა. ვინაიდან დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობას კაპიტულაციაზე ხელი არ მოუწერია და განაგზობდა მოღვაწეობას ემიგრაციაში. ამდენად პირველი რესპუბლიკა არა მხოლოდ სიმბოლურად, არამედ სამართლებრივადაც გახდა თანამედროვე დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის საფუძველი. და მაინც როგორია პირველი რესპუბლიკის მეხსიერება დღეს 101 წლის შემდეგ. რამდენად არსებობს კავშირი ერთი საუკუნის წინ საფუძველად ჩაღრილ პოლიტიკურ რეალობასთან თანამედროვე საქართველოში. ეს პირველი აუდიტორია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. მოგესალმებით, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ დამოუკიდებლობაზე, პირველ რესპუბლიკაზე და ამ ორ ფენომენს შორის ურთიერთობაზე, ანუ თანამედროვე სახელმწიფოსა და პირველ რესპუბლიკას შორის ურთიერთობაზე. ჩვენი სტუმრები დღეს აუდიტორიაში იქნებიან ისტორიკოსები დიმიტრი სილაქაძე და ირაკლი ირემაძე. საღამო მშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დიმიტრი, მინდა თქვენგან დავიწყოთ. პირველის ყოვლისა, მოდი კარგად ხაზი გაუსვათ იმას, თუ რა მნიშვნელობა ჰქონდა პირველი რესპუბლიკის აი ამ ისტორიულ გამოცდილებას თანამედროვე დამოუკიდებლობის აღდგენაში. მოგესალმებით, მნიშვნელობა მართლაც დიდი ჰქონდა, თუმცა ცოდნა პირველი რესპუბლიკის შესახებ მაინდა-მაინც დიდი არ იყო. თუმცა ის ფაქტი, რომ საქართველო არსებობდა როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, თავისი არჩეული დამფუძნებელი კრებით, რომელსაც არ გამოუცხადებია კაპიტულაცია, რომელმაც იბრძოლა თავის, ესე იგი, თავდასაცავად, მაგრამ დამარცხდა და ფორმალურად ეს არც იყო, ეს რესპუბლიკა არც იყო დასრულებული. ეს გამოცდილება რო არსებობდა ამის ცოდნა, ასე ვთქვათ, ფაქტის დონეზე არსებული ცოდნა, თუნდაც ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. და აი სწორედ 90-იან წლებში, როდესაც ეროვნული მოძრაობა, ასე ვთქვათ, იკრებს ძალას, მათთვის გახდა, ესე იგი, დიდი სამართლებრივი, მორალური და ისტორიული დასაყრდენი პირველი რესპუბლიკა. და სწორედ, ასე ვთქვათ, აი რაზეც დაუშვებელია პირველ რესპუბლიკაში საუბრობდნენ, ის რომ ჩვენ სამართლებრივად დავაარსეთ ეს სახელმწიფო და არსებობდა გარკვეული ხნის განმავლობაში და შემდეგ, ესე იგი, ძალით შეაწყვეტინეს ამას დამოუკიდებლობა, ეს გახდა ძალიან დიდი დასაყრდენი, როგორც სამართლებრივი, ისე მორალური და სწორედ 91 წლის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი სწორედ ეყრდნობა 1918 წლის 26 მაისის უფლებას. რადგანაც ჩვენ პირველად რესპუბლიკა ისტორიაში თანამედროვე ტიპის სახელმწიფო დავაარსეთ მხოლოდ 1918 წელს. ჩვენ მართალია დიდი სახელმწიფოებრივი ისტორია გაგვაჩნია, მაგრამ თვისებრივად სხვა რამე არის დაუშვებელია ანტიკური სახელმწიფოები, შუა საუკუნეების სამეფოები და თანამედროვე რესპუბლიკა. ის რამდენი კითხოთ, აი არ გამოუცხადებია კაპიტულაცია და ეს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტშიც წერია. აი ეს ამ უწყვეტობას რამდენად აქვს ადგილი? ანუ ამდენად იყო ეროვნული მოძრაობის ლიდერებსა და იმ ადამიანებს შორის კავშირი, რომლებიც ინარჩუნებდნენ პირველ რესპუბლიკას. უწყვეტობა არ იყო, ეს შეწყდა, მაგრამ ცნობილი იყო ის ფაქტი, რომ არსებობდა ეს რესპუბლიკა და ის უფლებრივი არსებობა იმ რესპუბლიკის აძლევდა საშუალებას. რადგანაც ახლა გეტყვით რა მოხდა. მოხდა ის, რომ ესე იგი ცოდნა ამ რესპუბლიკის შესახებ, ამ რესპუბლიკის იდეალების შესახებ განგები იყო მიჩქმალული საბჭოთა პერიოდში. არ მიმდინარეობდა კვლევა ამ თვალსაზრისით. თუ მიმდინარეობდა, როგორი კვლევები იყო, წარმოგვიდგენია, ესე იგი რესპუბლიკა იყო მათი მტერი, რომელიც დაამარცხეს და როგორც მტერი ისე აფასებდნენ ამ სახელმწიფოს. იყო მიზანმიმართული გაყალბება ისტორიის და ანუ ესე იგი ორი მიდგომა იყო. ან არაფერს არ საუბრობდნენ რესპუბლიკის შესახებ, ან საუბრობდნენ მხოლოდ და მხოლოდ ცუდს. და ბუნებრივია ის ხალხი, ვინც დაიბადა საბჭოთა კავშირში და შემდეგ ეროვნულ მოძრაობაში ჩაება, მათ მხოლოდ ბუნდოვანი წარმოდგენა ჰქონდათ პირველ რესპუბლიკის შესახებ. მაგრამ მათი სურვილი იყო, მათი ასე ვთქვათ, შინაგანი მოთხოვნილება იყო, რომ შეესწავლოთ რესპუბლიკის ისტორია და ეს გამოეყენებინათ სამართლებრივ საფუძვლად, მორალურ საფუძვლად.
თუმცა ეხლა მეორე მომენტია რამდენად შეისწავლოს, იმიტომ რომ ეხლა რაღაცის შესწავლა, რაც შენგან რამდენიმე თაობით ადრე მოხდა, უნდა იყრდნობოდეს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან წყაროებს და ეს არ უნდა მხოლოდ ზეპირი გადმოცემები და რეალურად რესპუბლიკის ისტორიის კვლევა საფუძველი ჩაეყარა მაშინ, მაგრამ მაშინ საკმაოდ დაბალ დონეზე იყო ეს. დღესდღეობით უფრო გაცილებით მაღალ დონეზე ვართ რესპუბლიკის კვლევის თვალსაზრისით, მაგრამ არის უამრავი საკითხი, უამრავი მიმართულება, რომელიც ფაქტობრივად ყამირია და გამოუკლეველია. დღესაც კი. დღემდე არ არის შესწავლილი. ირაკლი, თქო ესეთი საკითხს რო შევეხოთ. რა არის ის, რაც ქონდა პირობითად ავიღოთ პოლიტიკური კონტექსტით, პოლიტიკური რეალობის გათვალისწინებით, მაშინ და შეიძლება გვაკლია დღეს ამ თანამედროვე სახელმწიფოში. მოგესალმებით. პირველ რიგში აი ამ კუთხით რაც ვახსენდება, ეს არის პოლიტიკური კლასი. საუკუნის წინ ჩვენ ყავდა თამამად შეგვიძლია ვთქვათ პოლიტიკური კლასი, რომელიც იმ პერიოდის ევროპის გამორჩეული, ასე ვთქვათ, ჯგუფი იყო, განსაკუთრებით ის სოციალისტური ჯგუფები, რომლებიც არა მხოლოდ საქართველოში, არამედ რუსეთის იმპერიაში და ევროპაში წარმოადგენდნენ წამყვან ძალას. ეს არ იყო მხოლოდ ვთქვათ პრაქტიკოსი პოლიტიკოსები, იგივე ნოე ჟორდანი არ იყო მხოლოდ ვთქვათ პრაქტიკოსი პოლიტიკოსი, ის იყო ვთქვათ ევროპის მასშტაბით საკმაოდ სერიოზული ფიგურა, თვითონ თეორიული თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ ამაზე მეტყველებს ვთქვათ იგივე ედვარდ ბერშტეინის ან კარკაუსკის გამოქვეყნებული ნაშრომები, სადაც ის საუბრობს ვთქვათ როგორ შეცვალა ჟორდანიამ სოციალ-დემოკრატიის მიმართულება და როგორ შექმნა ვთქვათ ერთის მხრივ ჩამორჩენილ საკმაოდ აგრარულ ქვეყანაში სოციალ-დემოკრატიული მშენებლობის ერთგვარი მოდელი, როგორ შეუხამა გლეხების და მუშების ურთიერთობა, ეს წმინდა თეორიული თვალსაზრისით ვთქვათ, რამდენად მნიშვნელოვანი იყო საქართველოს სახელმწიფოს გამოცდილება ზოგადად ევროპული განსაკუთრებით სოციალისტური წრეებისთვის. ეს იყო უმთავრესი ფაქტი. ამის განპირობებელი პირველ რიგში იყო თვითონ რუსეთის იმპერიის რეჟიმი, საიმპერიო რეჟიმი, ვთქვათ იმპერატორის პერიოდის რეჟიმი, რომელიც ბევრად მეტ თავისუფალ სივრცეს ტოვებდა, ვთქვათ იგივე დასავლეთში განათლების მისაღებად, იგივე ინტერაქციისთვის ევროპელ და ქართველ პოლიტიკოსებს შორის, ვიდრე ვთქვათ საბჭოთა პერიოდში, როდესაც ეროვნული მოძრაობის ლიდერთა უმრავლესობას უბრალოდ პოლიტიკური პრაქტიკა არ ჰქონდა. იმ პერიოდის პოლიტიკოსებს ჰქონდა ძალიან დიდი პრაქტიკა, იგივე იმ რეჟიმის პირობებში რუსეთის სათადბიროს წევრობა, იგივე ვთქვათ სხვა საქალაქო არჩევნების წევრობა, იმიტომ რომ ქალაქის თვითმმართველობები უკვე არსებობდა. ეს რა თქმა უნდა რუსეთის იმპერიას ხვდავდა მაქსიმალურად ამ საარჩევნო სისტემებით, მაგრამ ამ სისტემაშიც კი ქართველ პოლიტიკოსები აღწევდნენ იმას, რომ თქვა ტრიბუნა ხელთ ჩაეგდოთ და ესაუბრათ საერთო საიმპერიო პრობლემებზე და უშუალოდ ეროვნულ პრობლემებზე საქართველოს თემაზე. რაც სამწუხაროდ უკვე, როდესაც მეორე დამოუკიდებლობა გამოაცხადეთ, უკვე ამის გამოცდილება ჩვენ ქართულ პოლიტიკოსებს ნაკლებად ჰქონდათ და ის საწყისი მე ვფიქრობ, რომ საწყისი ურთიერთ, ასე ვთქვათ, შეტაკებები რაც იყო ამ სხვადასხვა ჯგუფებს შორის, ეს იყო სწორედ ამის მიზეზი. ვთქვათ, თუ ვიტყვით 18 წელს მსგავსი, ასე ვთქვათ, დაპირისპირება ძალებს შორის არ არსებობდა, პირიქით კოალიციურ მთავრობაში ერთად მუშაობდნენ ძალიან დაპირისპირებული იდეოლოგიის მქონე პიროვნებები, თქვა სოციალ-დემოკრატები, სოციალ-ფედერალისტები, ესერები და განსაკუთრებით ეროვნულ დემოკრატები. მიუხედავად ამ იდეური დაპირისპირებისა, რა იყო ამის შედეგი საბოლოო ჯამში, ანუ მიზეზი გასაგებია ის გამოცდილება, ის თქვა მათ შორის ბიუროკრატიული გამოცდილება თანამუშაობის და ურთიერთობის, ხო? მაგრამ შედეგი რა იყო იმ მოკლე პერიოდში, რომელსაც სამწლიანი პერიოდი ჰქვია, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ დღეს არ გვაქვს. თუ შეგვიძლია ესეთი დასკვნითი ძალიან მარტივად შეგვიძლია, ამის შედეგი იყო ძალიან თვალნათელი, იგივე ამ 2 წელიწად ნახევარში მოხდა ძალიან ბევრი ახალი რეფორმის წარმოქმნა, ისე რომ ყველა პოლიტიკური ჯგუფი იყო ჩართული. მიუხედავად იმისა, რომ იმ დამსწრებელ კრებაში, რომელიც სრულიად დემოკრატიულად აირჩიეს, ძალიან ცოტა პროცენტი ჰქონდა ოპოზიციას და 80%-ზე მეტი ჰქონდა ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას, არ იყო რაღაცა ძალის უზურპაციის მაგალითები. იგივე ძალიან მნიშვნელოვან თანამდებობაზე რჩებოდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, როგორიც იყო სახელმწიფო ბანკი, კონტროლის პალატა, თქვათ, სასამართლო სისტემა, უსაფრთხოების სისტემები, ესენი რჩებოდა ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ. მაგრამ ამაზე იყო მკაფიო განცხადება, რომ გარკვეულ თანამდებობაზე აუცილებელი იყო, ვთქვათ, კომპეტენციის მიხედვით და არა პარტიის მიხედვით. იგივე მთელი დიპლომატიური კორპუსი ფაქტობრივად იყო არასოციალ-დემოკრატი. მაგრამ ეს იყო ღია, ასე ვთქვათ, სისტემა, სადაც კონკრეტულ რეფორმას, რომელიც იყო სახელმწიფოთვის ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ჩასდგომოდა ოპოზიციის წარმომადგენელი. ეს არ ქმნიდა, ვთქვათ, უნდობლობის სივრცეს და ეს არ ქმნიდა დაპირისპირების. ისეც არ წარმოვიდგინოთ, რომ ვთქვათ, პარლამენტში დამსწრებელ კრებაში არ ხდებოდა დაპირისპირება. დაპირისპირება ხდებოდა საკმაოდ აქტიურიც და ეს ვთქვათ, პრესის ფურცლებზე ძალიან ხშირად იყო ეს კინკლავები, მაგრამ პიროვნულად იშვიათად გადადიოდა, ეს იყო ვთქვათ, იდეური ჯახი. და ვთქვათ, ის რა გამოცდილებაც რაც ჰქონდა ჩვენ 90-იან წლებში, ფაქტობრივად ვერ საუბრობდნენ ერთმანეთში
რაიმე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას კი არა, უბრალოდ საუბარი და ვთქვათ მსჯელობაც კი ჭირდა კონკრეტულ დაპირისპირებულ ძალებს შორის. ჩვენ ეს 18 წელს არ გქონია სახეს. იმიტომ რომ ამის არაერთი ვთქვათ წყაროა, რომელთაც შეგვიძლია შევისწავლოთ პრესა, არქივი, მაგრამ ეს არ ჩანს ესე ვთქვათ როგორც იყო 90-91 წელებში. კარგი, მადლობა. მეგობრებო, თქვენ მინდა ახლა გითხოთ, თქვენ როგორ ხედავთ უпростоრეთ ამ ყველაფერს, რამდენად ცოცხალია იმ გამოცდილების გათვალისწინება, მოდი ასე დავარქვათ, თანამედროვე საქართველოში, რამდენად კი ბატონო, თქვენ მიკროფონი თუ არის მანდ? რამდენად ცოცხალია, რამდენად ვიზიარებთ ამ მდგომარეობას, თუ ეს ჩვენში დღევანდელ, აი მაგალითად თქვენს თაობაში არის მხოლოდ სიმბოლური დატვირთვის მატარებელი, რომ ჩვენ ოდესღაც ქონდა ესეთი დემოკრატიული რესპუბლიკა და დღეს თქვათ ვართ იმის სამართალმემკვიდრეები. ისმენ? მოგესალმებით, ხთამთოფურია სოციოლოგი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის უდიდესი მონოპოლარი, რომელსაც ჭირდება დაცვა და გაფრთხილება. ამ შემთხვევაში არის რაღაც იგი ფაქტორები, რაც არის საჭირო უფრო ფოკუსირება. თქვათ, აი, პირველ რესპუბლიკაში კონსტიტუციურად ჩვენ გვაქვს მოცემულობა კეთილდღეობის სახელმწიფოსი, ანუ social welfare რაც არის. და ეს კეთილდღეობის სახელმწიფო იმ ეპოქის ევროპაშიც კი იყო უპრეცედენტო შემთხვევა. დღევანდელ მოცემულობას რომ გადავხედოთ, დღეს ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს სახეზე უზარმაზარი უთანასწორობა, ფაქტობრივად არ გვაქვს შრომის ყრივ არ მუშაობს შრომის უსაფრთხოების ნორმები, გვაქვს უდიდესი დემოგრაფიული კრიზისი და ბევრი სხვა ფაქტორი, რაც ასევე გარე თუნდაც ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობაც არ არის სრულფასოვანი, ამას დავამატებდე. და ეს არის ალბათ ის ამოვარდნა, რაც ჩვენ პირველ რესპუბლიკასთან გვაქვს დისონანსი ესე ვთქვათ. გარდა ამისა არის სხვა ფაქტორებიც, მე ესე ვთვლი პირველ რიგში, რომ ჩვენ დღეს ესე ვთქვათ დავკარგეთ სრულყოფილი სახელმწიფოს ფორმა, რაც გამოიხატება შემდგომში, რომ აი ჩვენ გავხდით ტრანსფორმირდით ქალაქ სახელმწიფოდ. ადმინისტრაციული ცენტრი ერთ ქალაქში, საგანმანათლებლო ცენტრი ერთ ქალაქში, სხვა შრომის ბაზარი ფაქტობრივად ერთ ქალაქში და ეს არ მიდის იმ ფონზე, როდესაც ამ ყველაფერს თან ერთვის, ასე ვთქვათ, უთანასწორობის უდიდესი მაჩვენებელი რეგიონში ჯინის ინდექსიდაც დამამოწმება ამას და ბევრი სხვა უარყოფითი ფაქტორი. შესაბამისად, ეს არის უდიდესი ამოვარდნა თუნდაც იმ პირველ რესპუბლიკის კონსტიტუციურ წარმონაქმნთან, კონცეფციასთან სახელმწიფო. დიდი მადლობა. გისმენთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე მინდა რაღაც რეზიუმესავით ახლა თავიდან გავაკეთო და შემდეგ გავყვე ეტაპობრივად. 1918 წლის 26 მაისს საქართველოს გამოიყო, რა თქმა უნდა, რუსეთის იმპერიას და დამოუკიდებელი რესპუბლიკად გამოცხადდა, მაგრამ ეს დიდხანს არ გაგრძელებულა, როგორც წეგან თქვით, 21 წლის 25 თებერვალს საბჭოთა ანექსიის შედეგად დაიკარგა ეს დამოუკიდებლობა და შემდეგ, რა თქმა უნდა, 91 წელს კვლავ აღდგა. ბუნებრივია საქართველოსთვის 26 მაისი ერთი ჩვეულებრივი კალენდარული დღე არ არის. ეს არის იდეა თავისუფლებისთვის და საინტერესოა როგორ მივიდა ქვეყანა 26 მაისამდე. ზოგადად ქართველების ბრძოლა თავისუფლების მოსაპოვებლად დაიწყო მას შემდეგ, რაც საქართველო აღმოჩნდა ცარიზმის კლანჭებში, ესე ვთქვათ. და ამა თუ იმ სამეფოსა თუ სამთავროს შეერთება რუსეთთან ყოველთვის იყო ხოლმე აჯანყების საგანი და ჩვენ გვახსოვს მთიულეთის აჯანყება, კახეთის, იმერეთის და კიდევ სხვა ბევრი მრავალი აჯანყებები. პრაქტიკულად აქედან იწყება 26 მაისის მომზადება და თავისუფლებისათვის ბრძოლის ერთ-ერთი საკმაოდ შინაარსიანი შეთქმულება გვახსოვს ამის შემდეგ 1832 წლის შეთქმულება, სადაც ძალიან დიდი იყო სოლომონ დოდაშვილის წვლილი და შემდეგ ეს შეთქმულება იესე ფალავანდიშვილმა გასცა და საბოლოოდ დამარცხდნენ შეთქმულები, მაგრამ აქ მთავარი არის როგორი დიდი იყო თავისუფლება მოწყურებული ერის ბრძოლა კვლავ დამოუკიდებლობის აღსადგენად. ამის შემდეგ ალბათ ყველაზე მასშტაბური ნაბიჯი გადადგა ილია ჭავჭავაძემ და მისმა თანამოაზრეებმა, რა თქმა უნდა, მათ შექმნეს ქართველთა შორის წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება, მათ შექმნეს საადგილმამულო ბანკი, გაზეთი ივერია, საქართველოს მომბე და კიდევ ბევრი სხვა მრავალი და პრაქტიკულად სახელმწიფოს არ მქონე ერის ისტორიაში ეს ინსტიტუტები სახელმწიფო ინსტიტუტების ფუნქციას ასრულებდა. ამავე პერიოდში ჩვენ გვახსოვს ლიტერატურული კონფლიქტი მამათა და შვილთა ბრძოლა, რომელიც ამის კარგი მაგალითია, მაგალითად, რომელიც იწყება სტატიით ორიოდე სიტყვა თავად რევაშალვასის ერისთავის კაზლოვიდან შეშლილის თარგმნაზე და როგორც შემდეგ პასუხში ილია ეუბნება გრიგოლ ორბელიანს, რას ნიშნავს მათთვის თავისუფლება და რისი მატარებელია ის და საბოლოო ჯამში ალბათ სწორედ ამ ისტორიამ, ამ ბრძოლამ და საზოგადოების ამგვარმა განწყობამ მიგვიყვანა ჩვენ 26 მაისამდე და აღვიდგინეთ ეს დამოუკიდებლობა. დღესდღეობით, რა თქმა უნდა, ჩვენ თავისუფლების შენარჩუნება ეს მემკვიდრეობითი ეს რაღაც
მემკვიდრეობით ეს არ გადაეცემა, ამას ყოველდღიური ბრძოლა ჭირდება და ჩემი აზრით ამის ორი მეთოდი არსებობს. პირველი არის ის, რომ ჩვენ ყოველდღიურად პატიოსნად ჩვენ საქმეს ვაკეთებთ და მეორე ეს არის სამოქალაქო აქტივიზმი. და სამოქალაქო აქტივიზმი არის წინაპირობა სწორედ ამ თავისუფლებისა, მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა ჩემოთერგო ცხოვრების სიცოცხლისა და ძალის მიმთემი. ჩემი აზრით აი ეს არის ამ თავისუფლების ამოსავალი წერტილი. მადლობა ჩემ. ისმენ. გამარჯობა. ქეთევან ქელეჯი ხურციძე, თავისუფალი უნივერსიტეტი. მოკეთ მარტივად მინდა დავიწყო ფაქტები, სადაც ბევრი თქვა, რეალობას მინდა გავუსვა ხაზი. დღეს რა ხდება? რა შვებით 26 მაისს გავდივართ თავისუფლებაზე. რაღაც კონცერტი იმართება, რისთვის იმართება ზოგმა არც იცის, რა ხდება ისიც არ იციან და ანუ აი უბრალოდ გაუგებრობა ის, რომ აი ხალხი გამოდის და ზეიმობს რაღაცას, მაგრამ 26 მაისი არის დიდი სიმბოლო იმისა, რომ ჩვენ ვართ თავისუფალი ქვეყანა, დამოუკიდებელი რუსეთისგან, მაგრამ რეალურად დღეს არავინ არ იბრძვის მაგისთვის. ადრე იბრძოდნენ, გააკეთეს, მოგვცეს ჩვენ დამოუკიდებლობა, მაგრამ დღეს ჩვენ ეს დავკარგეთ. რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ ჩვენ თავისუფალი ქვეყანა ვართ, დღეს ჩვენი ქვეყანა ოკუპირებულია. რას გულისხმობთ, რომ დღეს არავინ არ იბრძვის დამოუკიდებლობისთვის? აი, იცით რა არის? რა ტიპის ბრძოლაზე? იცით რა არის? აი, რომ გავდივარ ქუჩაში და ვხედავ რუსული ნომრის მანქანებს. უამრავ რუს ტურისტს ძირითადად. როცა ვხედავ, რომ აი როცა მივდივარ ყაზბეგში დაუშვა და ვხედავ, რომ ძირითადად სულ რუსები არიან. რაღაცა მიჩნდება ჩემ თავთან კითხვა, რომ აი რატომ? თუ ვიცით, რომ რუსეთი ოკუპანტია, თუ ვიცით, რომ აი ატოჩში თუნდაც რა ხდება, ყოველდღე საზღვრები იწევა, ხო? თუ ვიცით, რომ ეს ყველაფერი ხდება, რატო არაფერს არ ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს არ მოხდეს, ხო? აი რატო არ გამოვდივართ და არ ვიბრძვით ჩვენივე ქვეყნისთვის, ჩვენივე თავისუფლებისთვის, ხო? ანუ უბრალოდ აღარ არის ეს ენთუზიაზმი უფრო სწორად და აღარ არის ის ტალღა და ის სულისკვეთება, რომ ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ვიყოთ თავისუფლები. უბრალოდ არის დღე 26 მაისი, ვიცით, რომ ეს არის დამოუკიდებლობის დღე და გავდივართ იმისთვის, რომ გავერთოთ. მადლობა. მიეცით გვერდზე თუ შეიძლება და სად არის მეორე მიკროფონი? ისმენთ. გამარჯობა, მე ვარ გიორგი კანდელაძე. პირველ რიგში ჩემი თავის სახელით მინდა მადლობა მოუხადო ნოე ჟორდანიას და ყველა იმ ადამიანს, ვინც ხელი მოაწირა დამოუკიდებლობის აქტს. ეს იყო პირველი ნაბიჯები დამოუკიდებლობისთვის. ამის შემდეგ ყველა იმ ადამიანს მინდა მადლობა მოუხადო, ვინც 9 აპრილის გამო ჩვენს გამო დაეცა, ან ჩვენს გამო დაკარგა ყველაზე საყვარელი ადამიანები. და მინდა ჩემ თავობასაც ასევე უთხრა, რომ ჩვენ როცა რაღაც ნაწილი ხანდახან ვეუბნებით ჩვენს ჩვენს წინათაობაზე, რომ კომუნისტების თავმნაშთები არიან, რეალურად ის ადამიანები, ვინც ჩვენ კომუნიზმისგან გვიხსნა და გავთავისუფლა. ასევე მინდა ვთქვა, რომ დღეს საქართველოს არ არის თავისუფალი. ნახოთ ვერ ვიტყვი თავისუფალია თქო, იმიტომ რომ 20% ჩვენი არის ოკუპირებული. და ასევე არა მარტო რუსეთი, არამედ ჩვენი მეზობელი ქვეყანა. რამოდენიმე დღის უკან იყო დავით გარეჯი როგორ გადმოიტანეს. ჩვენ თავისუფლები ვერ ვიქნებით, სანამ ჩვენ თვითონ არ ვაღიარებთ ჩვენ შეცდომებს. და რეალურად შეცდომები მართლა მოსულა. თაორია შეცდომები ვაღიაროთ. და ამ შეცდომებით ვისწავლოთ და გავიაზროთ. ამის შემდეგ შეიძლება თავისუფლებაზე საუბარი. მადლობა, გისმენთ. კი ბატონო, აი უკან გოგონა და მე თქვენთან. გიორგი შენგელია, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. არის ბრწყინვალე თარიღები, რომელიც განსაკუთრებული ასოები შეიძლება ჩაიწეროს საქართველოს ისტორიაში და ამაყა შეიძლება თქვა, რომ მართლაც 26 მაისი არის მნიშვნელოვანი თარიღი საქართველოს ისტორიაში და ანუ გადავხედოთ ისტორიულ კონტექსტს. მაგალითად 1490 წელი არის საქართველოს ისტორიაში ისეთი ტრაგიკული დრო, როცა საქართველოს დაკარგა ერთიანობა და აი ამ პერიოდიდან გავიდა მე-16, მე-17 საუკუნე, მე-18 საუკუნე, მანამდე სამთავროებად დაიშალა საქართველოს და სამეფოება სამთავროებად და ამის შემდეგ მე-19 საუკუნის დასაწყისში იწყება ახალი ეტაპი 1801 წლიდან, როცა უკვე სამთავროები და სამეფოების უქმნება მეფის რუსეთის მიერ. ამ 4 საუკუნიანი პერიოდის შემდგომ საქართველოს 1918 წლის 26 მაისს აღიდგენს დამოუკიდებლობას. ბუნებრივია ეს არის უდიდესი მნიშვნელობის მქონე დღე 26 მაისი, რადგანაც დამოუკიდებლობით ჩვენ ერთგვარი სახელმწიფოებრივი რენესანსი განვიცადეთ, ანუ აღორძინება არის სახელმწიფოსი, რამაც არ მხოლოდ შიდა ფაქტორმა განაპირობა, ეს არის საგარეო ფაქტორიც, რადგანაც აკაკი ჩხენკელის უდიდესი როლია ამაში, როდესაც ბათუმის მოლაპარაკების პერიოდში ფონდოსებთან
ნანუ ურთიერთობის დროს საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება ნოე ჟორდანიას საიდუმლო წერილით მიმართა. ამიტომ ეს თანამედროვეობაშიც გაგრძელდა ბრძოლა 26 მაისის დღესაც გრძელდება, როცა 1924 წლის გამოსვლების შემდგომ 1956 წლის მარტი, მერე დედაენის დღეს ბუნებრივია გამოსილება იყო, ბრძოლის გამოსილება საქართველოში. კი ბატონო. გოგონას რომ მიაწოდოთ იქითკენ მიკროფონი და დაგიბრუნდებით ახლა გისმენთ. მინდია პაპიაშვილი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტი. გიორგი, შევეცდები ჩავიდე ისტორიის საძირკველში. მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა არ დაწყებულა მე-20 საუკუნეში, არამედ დაიწყო იმ მომენტიდანვე, როდესაც რუსეთმა თავის კლანჭებს ქვეშ მოაქცია საქართველო. ჩვენ გვახსოვს 1804 წელს თავისუფლებისთვის აჯანყებული თიულეთი. ჩვენ გვახსოვს 1812 წელს თავისუფლებისათვის აჯანყებული კახეთი, ასევე სამეგრელო გურია და აფხაზეთი. ანუ თითქმის ყველა კუთხე და ყველა ქალაქი იბრძოდა თავისუფლებისათვის და რატო ჩავედი ახლა მე ისტორიულ საძირკველში, გიორგი, რომ არ შეიძლება 1918 წლის 26 მაისი არ არის რამოდენიმე წლის ან რამოდენიმე პარტიის მონაპოვარი, არამედ ამას ძალიან ღრმა ფესვები აქვს. იგივე მეგობარმა აღნიშნა 1832 წლის შეთქმულება, იგივე მე-19 საუკუნის 70-იანელები, თეგდალეულები, მათ შეასრულეს უმნიშვნელოვანესი როლი. ფაქტიურად მათ ხელში გაიზარდა ის თაობა, რომლებმაც შემდგომ განახორციელეს ის მნიშვნელოვანი აქტი, რასაც დღეს ჩვენ ვეძახით და ვზეიმობთ 1918 წლის 26 მაისს და მინდა ჩვენ ვიქონიოთ ღრმა რწმენა იმისა, რომ ჩვენი მომავალმა თაობა მნიშვნელოვნად აღნიშნოს და ზეიმით აღნიშნოს ეს თარიღი, რამდენად მათ უნდა იცოდნენ, რამდენად საამაყოა ის ადამიანები, ვინც ზღვას სისხლით ჩადო ამ ყველაფერში, და იცნობდნენ იმ ადამიანებს, ვინც დიდი შრომა გაიღო ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისათვის, რადგან 1918 წლის 26 მაისი იყო საფუძველი და ამ დროს ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ მივიღეთ პირველი კონსტიტუციური ხასიათის მნიშვნელობის მქონე დოკუმენტი, რასაც ქვია საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. მადლობა. დიდი მადლობა. თქვენ გისმენთ. მოდით როგორმე დაუბრუნდეთ იმ საკითხს, რომ რაღაცა ძალიან ისტორიულ მიმოხილვაში არ გადავიდეთ. იმ დროის პირველი რესპუბლიკის მნიშვნელობა თანამედროვე საქართველოში. საღამომშვიდობისა, მაგდა მათითაიშვილი, სულხან-საბა-ორბელიანის უნივერსიტეტი. მე პირველ რიგში ყველას გილოცავთ ამ დღეს, იმიტომ რომ 100 წლის წინ, 101 წლის წინ ჩვენ მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა, თუმცა ამის შემდეგ აღარ ვემსახურებით რატომღაც ამ იდეას. ჩემთვის მაგალითად თავისუფლება არის იდეა, რომელსაც უნდა ემსახურო. ჩვენ მოვიპოვეთ ეს, თუმცა ამას აღარ ვემსახურებით. სწორედ ეს იყო 101 წლის წინ ადამიანები გაერთიანდნენ ამ იდეის ირგვლივ და ამ იდეას ემსახურებოდნენ. და თუ ჩვენ მოვახერხებთ დღეს, რომ იმ გამოწვევებს, აი ეს ახალგაზრდა თაობა, ვინც აქ ვართ, ახალგაზრდა თაობა გაერთიანდეს იმ გამოწვევების ირგვლივ, რომლის წინაშეც დღეს საქართველო დგას და ამ გამოწვევებს ღირსეულად შევხვდეთ, როგორც ეს 101 წლის წინ მოახერხეს. მე ვფიქრობ, რომ საქართველოსთვის აიწყება ახალი პერიოდი, თუ ჩვენ ამ ერთი იდეის ირგვლივ დავიწყებთ მუშაობას ყველა ერთად, იმ ძალებით, რაც ახალგაზრდა თაობას გააჩნია რესურსად. ჩემი აზრი სულ ეს იყო. დიდი მადლობა. მიეწოდეთ გვერდზე. გამარჯობა, ავთო თავდიშვილი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. პირველ რიგში პასუხი მინდა გავცე თავისუფალი უნივერსიტეტის წარმომადგენელ სახელი ვერ გავიგე, ბოდიშ გიხდით. საქართველოს დამოუკიდებელი სახელმწიფოა და 26 მაისს რომ მიულოცავ მე 26 მაისს ყველა ადამიანი აიგებს რას ულოცავ, იმიტომ რომ ყველა მიცის 26 მაისი რას ნიშნავს, ეს დამოუკიდებლობის დღეა და ამ დღეს შეეწირა უამრავი ადამიანი ამის შემდგომ. და ამისთვის უამრავი ადამიანი იბრძოდა. ჩვენ დღეს ვაფასებთ ამას და გვესმის. ის ფაქტი, რომ რუსული ნომრი შეიძლება გაიაროს მანქანამ თბილისში, ანიშნავს იმას, რომ ჩვენ თავისუფლებას ვკარგავთ ან დამოუკიდებლობას. რუსეთი ოკუპანტია და ოკუპანტი ზოგადად ცუდი სიტყვა ამ შემთხვევაში. ჩვენ ვეწინააღმდეგებით ამ ყველაფერს, მაგრამ ანიშნავს იმას, რომ ვკარგავთ დამოუკიდებლობას. რაც შეეხება კონკრეტულ საკითხს, რა აქვს მსგავსება 1918 წელსა და დღევანდელ პოლიტიკურ სიტუაციას და რა განსხვავება. პოლიტიკური მიმღებლობა, იმიტომ რომ 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტში ბოლო პუნქტში არის შემდეგნაირი დებულება. ეროვნული საბჭო ძალაუფლებას გადასცემს ეროვნულ დამფუძნებელ კრებას, მას შემდეგ რაც
მოიწევა ის. ანუ რა გამოდის ამ ადამიანებმა უარი თქვეს არაარჩევნების გზით მოსულ ძალაუფლებაზე, ანუ მათ საფუძველი მისცეს შემდგომში პოლიტიკურ თავისუფლებას, პოლიტიკურ თანასწორობას და დღეს პოლიტიკური მიმდევრობის კუთხით ყველაზე ცუდი მდგომარეობა არა მარტო დღეს, ანუ ჩვენი 1990 წლის შემდგომი ისტორიიდან, ანუ პოლიტიკური მიმღებლობა, ეს ძალაუფლების მიმართ დამოუკიდებლობა რადიკალურად განსხვავებულად ესვოდა. მაშინ ჩვენ მრავალპარტიული პარლამენტი გქონდა. იყო წარმოდგენილი სხვადასხვა პარტიები, როგორც უკვე აღნიშნეს, წამყვან თანამდებობაზე, ასევე იყვნენ ოპოზიციონერები და მეტიც ეს მოთხოვნა იყო გარკვეულ თანამდებობაზე ყოფილიყო ოპოზიციონერი კანდიდატი. აქედან გამომდინარე, მოკლედ ვიტყვი, რომ ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა და ჩვენი ყველაზე დიდი განსხვავება წინა და ახლანდ რესპუბლიკებს შორის არის პოლიტიკური შემწყნარებლობა და პოლიტიკური მიმღებლობა. მიეწოდეთ გვერდზე და მოვალ თქვენთან გისმენთ. მოგესალმებით, სალომე გოგია, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მინდა ყურადღება გამომეხვილო პირველი რესპუბლიკის მნიშვნელობაზე. იმიტომ რომ 1918 წელს, როდესაც გამოცხადდა დამოუკიდებლობა, ეს იყო დამოუკიდებლობის 1028 დღე. და ამ დამოუკიდებლობის 1028 დღემ საფუძველი მისცა დღევანდელობას, იმიტომ რომ მან ჩაუყარა საფუძველი რესპუბლიკანიზმს, კონსტიტუციონალიზმს, პარლამენტარიზმს, თავისუფალი არჩევნების უფლებებს და გარდა ამისა მან განსაზღვრა გარკვეულწილად დიპლომატიის ახალი კურსიც. სწორედ ამიტომაც პირველი რესპუბლიკის უდიდესი მონაპოვარი არის ეს ყველაფერი და მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდებმა ჩვენმა თაობამ ეს ყოველივე გაითავისოს და იბრძოლოს ამ პრინციპების შესანარჩუნებლად და დასაცავად. მინდა ვისაუბრო ასევე იმაზე, რომ ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ მოწინავე ინტელიგენციას ჰქონდა გააზრებული თუ რას ნიშნავდა დემოკრატიული და თავისუფალი სახელმწიფოს პრინციპები და სწორედ ამ პრინციპებზე იყო დაფუძნებული მაშინდელი დემოკრატიული პირველი რესპუბლიკა. სწორედ ამ იდეებით იყო გამშვალული 1999 წლის 9 აპრილის მონაწილე ახალგაზრდებიც და მნიშვნელოვანია რომ სწორედ აი ამ ახალგაზრდების იდეები, აი ამ ახალგაზრდების თავგანწირვა არ დაიკარგოს ჩვენს ქვეყანაში და მუდმივად იყოს თუნდაც ჩვენს თაობაში და მეტი შეგნება საზოგადოებაში რომ რა იყო და რა მოხდა ამას შედეგად და მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის შენარჩუნება. მადლობა. გისმენთ. მოგესალმებით. თორნიკე კურტანიძე, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტი. წინასწარ გილოცავთ ამ დღეს, ნამდვილად 26 მაისი არის საქართველოს ისტორიაში ოქროს ასოებით ჩაწერილი თარიღი და მე მინდა პასუხი გავცე იმ გოგონას, რომელმაც თქვა, რომ დღეს ჩვენ დამოუკიდებლები არ ვართ თურმე, იმიტომ რომ რამოდენიმე რუსი ტურისტი ან რუსეთის ნომბიანი მანქანა გაივლის საქართველოში. მე თქვენ მინდა გითხრათ, რომ რეგიონში ჩვენ ვართ ყველაზე პროგრესული ქვეყანა. და ჩვენ შეგვიძლია იმით ვიამაყოთ აზერბაიჯანთან, სომხეთთან არ მინდა რამე დისკრიმინაციული გამომივიდეს, მაგრამ ეს ასეა, რომ ჩვენ უფრო დიდი კულტურა გვაქვს დემოკრატიის და ევროპისკენ სწრაფვის და ყველა კავკასიაში მყოფი ქვეყნისთვის თბილისი არის დედაქალაქი, ეს იყო ასეც და იქნება მომავალშიც ალბათ და დაუბრუნდეს მთავარ საკითხს. რაც შეეხება დღევანდელობაში გამოცდილება 26 მაისს. 26 მაისს ეს სამწლიანი მონაკვეთი ნამდვილად არის ფუძემდებელი 9 აპრილის. რომ არ ყოფილიყო 26 მაისი, შეიძლება 9 აპრილი ამ მასშტაბებით არ ყოფილიყო და ასე გულთან მისატანი არ ყოფილიყო რა. აი გავყვეთ ისტორიას. როდესაც 1801 წელს ქართლ-კახეთმა დაკარგა 1810 წელს იმერეთმა დამოუკიდებლობა, ყოველთვის იყო სურვილი იმისა, რომ ეს დამოუკიდებლობა დაბრუნებულიყო. ეს არის სურვილი. ანუ რაც უფრო დიდი ხანი გადის იმისგან, რომ შენ დაგავიწყდა სახელმწიფოებრიობა, დაგავიწყდა სახელმწიფოებრიობის შეგნება, შენს შეგნებაში ნაკლებად ზის მისი დაბრუნება. ხოლო 1926 მაისი, 1918 წლის 26 მაისი ეს იყო საფუძველი 1999 წლის და 91 წლის 9 აპრილის. და აქვე მინდა დავადასტურო, რომ და ვთქვა, რომ მე დამოუკიდებლობის დღეს, ასე ვთქვათ, ორ დღეს აღნიშნავ. ეს არის 1918 წლის 26 მაისი და ეს არის 1999 წლიდან 1991 წლამდე 11 წლამდე 9 აპრილი. ეს არის ერთი აქტი, რომელმაც დამოუკიდებლობა მოუტანა არა მარტო საქართველოს, არამედ საბჭოთა კავშირის მყოფ სხვა ქვეყნებსაც. დიდი მადლობა, გვერდზე მიეწოდეთ, გისმენთ. მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, გიორგი ჟალოვა, იურისტის სულხან-საბაორბელიანის უნივერსიტეტის მაგისტრანტი. უპირველეს ყოვლისა, მინდა რა თქმა უნდა ყველას მთელ საქართველოს მიულოცო 26 მაისი და მინდა აღნიშნო რა ასე ვთქვათ რა გამოწვევა და რა мотиваცია ნახა თანამედროვეობაში 1918 წლის დამოუკიდებლობამ. სიმართლე გითხრათ, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან დიდი მანძილი იყო და ძალიან დიდი პერიოდი და დრო იყო გასული, ადამიანებს რომლებიც ასე ვთქვათ ეროვნულ მოძრაობას ედგნენ სათავეში
მათ არ ქონდათ თეორიულ პრაქტიკული ცოდნა და ასე ვთქვათ ის პოლიტიკური და თავისუფლების ცოდნა, რაც ქონდა მაგალითად ვაცლავ ჰაველს, რაც ქონდა ლეხ ვალესას აღმოსავლეთ ევროპაში, რომლებიც ასწლად 40-იან და 50-იან წლებში იყვნენ გაწეთლებულები საბჭოთა ბოროტების მანქანის მიერ. აქედან გამომდინარე ვერ შეძლეს 90-იან წლებში იმ ადამიანებმა, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობას ედგნენ სათავეში, კარგად დამოუკიდებელი და თვითგამორკვეული ქვეყანა შეექმნათ. აი მერაბ კოსტავას სიტყვები ასოცირდება ამ ასე ვთქვათ ამ შემთხვევას და როდესაც ქართველები ასე ვთქვათ პერიფრაზ მოვახდე, როდესაც ქართველები საქართველოს და ერის გადარჩენაზე მიდგება საქმე, ჩვენ ვერთიანდებით, თუმცა როდესაც აღორძინებაზე და აშენებაზე მიდგება საქმე, ჩვენ ასე ვთქვათ გაურბივართ ერთმანეთს და ერთმანეთს ვეკიჩბებით. სწორედ ეს გჭირს ახლაც 90-იან წლებიდან და არა მარტო 90-იან წლებიდან დღემდე ეს გრძელდება სამწუხაროდ. მადლობა. მადლობა. დიმიტრი, სანამ გავაგრძელებდით საუბარს ჩვენს აუდიტორიაში, მინდა ისეთ რამე გკითხოთ. 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტში არის აღნიშნული ჩემი ესეთი შეხედვით მოგრძალებულით, ასე რომ ვთქვათ, ცოტა განსხვავებული პოზიცია იმისგან, რაც ახლა აქ მოვისმინეთ ისტორიულ ესე ვთქვათ განვითარებასთან მიმართებაში. კი ბატონო. რუსეთის მიერ დარღვევას ასე ვთქვათ პირობის. კი ბატონო. და ვთქვათ ნებაყოფლობით შეერთებას გულისხმობდა შემდეგ უკვე თითქოს აღწერილია ის, რომ დამოუკიდებლობის მიღება გარემოებებმა განაპირობა გარშემო ჩამოყალიბება. ძალიან კარგი და საჭირო კითხვაა, რადგანაც 26 მაისი ხშირად არის ხოლმე თვითონ თარიღი განსჯის საგანი და ამბობენ, რომ ეს დამოუკიდებლობა ქარმა მოიტანა. და ამის დასადასტურებლად ამბობენ, რომ თითქოს დამოუკიდებლობის გამოცხადება მათ არ სურდათ, აიძულეს და პლუს ამას დამოუკიდებლობის აქტის გარკვეული მონაკვეთები მოყავთ მაგალითად. ეხლა საქმეში ცოტა უფრო შორს გავყვეთ ამ თემას. ზოგადად პატარა ერების დამოუკიდებლობა იმ საერთაშორისო სისტემაში იყო აბსოლუტურად სხვა რამე ვიდრე დღეს. იმ საერთაშორისო სისტემაში პატარა სახელმწიფოების გადარჩენის შანსი იმის მიასედი იყო, რაც დღეს არის. იმ საერთაშორისო სისტემაში შენ თუ ძლიერი ხოლგის ქვეშ არ იყავი, ძლიერი სახელმწიფოს პროტექტორატის ქვეშ არ იყავი, შენ დამოუკიდებლობა არც არავის არ ანაღლებდა და შენს გამო არც ერთი ორგანიზაცია, რომელიც არც არსებობდა რეალურად, არანაირ არც პროტესტს გამოხატავდა, არც ამას მოიმოქმედებდა საერთოდ. ამიტომ დამოუკიდებლობის გამოცხადება ეს იყო უდიდესი რისკი. აქედან გამომდინარე ქართველი საზოგადო მოღვაწეები, ხო თუნდაც ილია ჭავჭავაძე და თუნდაც სხვები, როდესაც დამოუკიდებლობაზე საუბრობდნენ, ძირთად საუბრობდნენ ავტონომიაზე. რატო? იმიტომ რომ ავტონომია ითვლებოდა დამოუკიდებლობის ერთ-ერთ ფორმად და ავტონომია მათი გაგებით იმ პერიოდში, ანუ ეხლა ეს იყო იმდროინდელი გაგება, ეხლა დღევანდელი გაგებით, რომ ჩვენ რაღაც ავტონომია მოვეთხოვოთ რომელიმე სახელმწიფოს შემადგენლობაში, ეს რა ვიცი, რა საშინელი გამოცდილება წარმოგვიდგენია, მაგრამ საერთოდ როდესაც ისტორიაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ყოველთვის უნდა გამოვიდეთ იმ პერიოდიდან რა პერიოდზეც ვსაუბრობთ. ანუ იმ პერიოდში როგორი სისტემა იყო, ხალხი როგორ აზროვნებდა, რას ფიქრობდა და აი აქედან გამომდინარე უფრო გავიაზრებთ ისტორიას, ხო? ანუ ეს გაგება იყო. სწორედ ამიტომ მაგალითად საუბარი. თუმცა თავად ამ აქტიც ესეთ რამეს აღნიშნავს, გაცხადია შემდეგ გააგრძელეს, უბრალოდ ამასაც მინდა რომ შეეხოთ. რომ საქართველოს ნებაყოფლობით შეუერთდა არა, ეს ნაწილი უკვე გასაგებია, რაღაცა ნეიტრალიტეტის საკითხი მაინტერესებს. აი ზუსტად ორივე საკითხზე მინდა მივიდე. ხოლგის ქვეშ ყოფნა იყო იმ რეალობის აუცილებლობა, თუმცა ჩვენ ხოლგა არ ავირჩიეთ. თუმცა სინამდვილეში სხვა იყო, სხვა რამ მოხდა. ანუ ჯერ მივიდეთ დამოუკიდებლობამდე. ანუ ადამიანები, ესე იგი, როდესაც დამოუკიდებლობაზე საუბრობდნენ, ძირითადად საუბრობდნენ ავტონომიაზე. მაგრამ როდესაც და ამას არამხოლოდ ესე იგი ამის ანუ პრობლემა იყო არამხოლოდ დაუშვათ დიდი სახელმწიფოების პოზიცია, თუ დაუშვათ რუსეთი გავა რეგიონიდან ოსმალეთი შემო ან სხვა დაუშვათ რომელიმე სახელმწიფო, არამედ მეორე პრობლემას ქმნიდა ის, რომ როგორც ასეთი სახელმწიფოებრივი ერთეულები რუსეთის იმპერიის შემადგენლობაში, ამიერკავკასიის სახელმწიფოებრივი ერთეულები არ არსებობდა, იყო გუბერნიები და დამოუკიდებლობის გამოცხადება გამოიწვია სამეერ შორის დატაკებას. აქედან გამომდინარე ფიქრობდნენ, რომ რაღაც ეტაპზე საჭირო იყო ავტონომია და შემდეგ როგორც შეიცვალა მსოფლიო, ისე ასე ვთქვათ, ისე განვითარდებოდა აქაც პროცესები. ეხლა გადავიდეთ კონკრეტულ მომენტს. პირველი მსოფლიო ომია, ჯერ არ დამთავრებულა პირველი მსოფლიო ომი, ძალიან მძიმე ვითარებაა. კავკასიის ფრონტზე ერთ მხარეს არის რუსული ჯარი, მეორე მხარეს ოსმალური ჯარი. რუსული ჯარი ტოვებს კავკასიის ფრონტს და ეს ცალკე საფრთხე ამ დროს დამოუკიდებლობის გამოცხადება ცალკე პრობლემა არის და მეორე მხრივ ოსმალური არმია, რომელიც რჩება მოწინააღმდეგის გარეშე. ანუ აი ეს პრობლემები და ამ პრობლემებიდან გამომდინარე, ესე იგი, საქართველოს ეძებს ფარველს.
და როდესაც ასეთი მფარველი იქნა ნაპოვნი გერმანიის სახით, აი სწორედ მას შემდეგ გამოცხადდა დამოუკიდებლობა. ეხლა რაც შეეხება იმ დამოუკიდებლობის აქტში ნეიტრალიტეტს. ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ დეკლარირებული ნეიტრალიტეტი, რა ნეიტრალიტეტზეა საუბარი, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა გერმანიის პროტექტორატის ქვეშ, გერმანული ჯარი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე, გერმანიამ აიღო ვალდებულება, რომ შეექმნა და გაეწვრთნა ქართული ჯარი, ფინანსური დახმარება გაეწია საქართველოსთვის და საქართველოს გახდა ჩვეულებრივი მოკავშირე გერმანიის. ანუ ეს ნეიტრალიტეტი იყო აბსოლუტური ფორმალობა, რაც ჩაეწერა დამოუკიდებლობის აქტში. ეს იყო დეკლარირებული მხოლოდ. და რაც შეეხება ისტორიის იმ ახსნას, რაც დამოუკიდებლობის აქტშია, აქ კიდე მეორე მომენტია. მეორე მომენტი არის ის, რომ ესე იგი ჩვენ სახელმწიფო ვარსებობდით და რუსეთთან ჩვენ დავდით თავის დროზე ხელშეკრულება, მაგრამ ეხლა დღეს ჩვენ დამოუკიდებლობას ვაცხადებთ, იმიტომ რომ რუსეთმა დაარღვია ეს ხელშეკრულება, ანუ ეს იმდროინდელი საერთაშორისო სამართლის წესებზეა თამაში რეალურად და იმის ახსნა თუ რატო გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა სამართლებრივად რა საფუძველი ქონდა ჩვენ დამოუკიდებლობას. აი ეს არის და ეს სამწუხაროდ ამას ვიგებთ ხოლმე დღეს ხშირად დღევანდელი გაგებით. რაც არასწორია, ისტორია არ უნდა გავიგოთ ჩვენ დღევანდელი გაგებით, ისტორია უნდა გავიგოთ იმდროინდელი გაგებით, რა პერიოდზეც გვაქვს საუბარი. რაც შეეხება ნეიტრალიტეტს, ეს აბსოლუტურად დეკლარირებული, ისევე როგორც 1920 წლის 7 მაისის ხელშეკრულება, ხშირად ვაფასებთ, რომ ფაქტობრივად ამით ნეიტრალიტეტი ვაღიარეთ, რაც სრული აბსურდია, რადგანაც ამის შემდეგ ჩვენ ვეძებთ საერთაშორისო მოკავშირეს და ჯერ ერთალიგა შესვლას ვცდილობთ, რომ აი ამ ხოლგის ქვეშ შევიდეთ, მე საფრანგეთი ინტერესდება ჩვენით და ნუ გარკვეული პროცესები მიმდინარეობს, საფრანგეთი იარაღს გვიგზავნის, თუმცა ნუ მე ამას ემთხვევა პარალელურად 21 წლის თებერვალ-მარტის ომი და ამ იარაღის მხოლოდ მცირე ნაწილი შემოვა აქ. ანუ ეს ნეიტრალიტეტი დამოუკიდებლობის აქტშიც და 20 წლის 7 მაისის ხელშეკრულება, ეხლა ნეიტრალიტეტი არ წერია, უბრალოდ ნუ ასეთი აზრი გამოდის, იყო მხოლოდ და მხოლოდ დეკლარირებული და არა მეტი რამემს აი იმის. გასაგებია, დიდი მადლობა, გისმენთ. მოგესალმებით, მე ვარ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტი ნოდარ სურმანიძე. პირველ რიგში სრულიად საქართველოს გილოცავთ წინასწარ 26 მაისს, ეს მაგალითად მნიშვნელოვანი თარიღია ჩვენი ერისთვის ზოგადად. ძალიან ბევრი საუბრეს უკვე ისტორიაზე და ამიტომ ისტორიას მე ნაკლებად ვლაპარაკებ, დღევანდელ რეალობაზე ვიტყვით და მცირე პარალელს გავავლებ წარსულთან. პატარა მაგალითი რო გითხრათ, ყველა მიცდავა და ნიჩბებიან გემი გინახავთ ყველას, ხო, ძველებული და წამოგიგეთ რომ ამ გემში სხედან 150 კაცი, 80 კაცი ერთი მიმართულებით მიდის, 60 კაცი მეორე მიმართულებით. ხა შეიძლება მათემატიკის ცოდნემ შემედავოს რომ 140 გამოდის ჯამში, მაგრამ კიდევ 10 კაცი ის რომელმაც ნიჩბის გამოყენება არ იცის და უბრალოდ ურტყამს წყალზე. ეს არის პარალელი დღევანდელი პარლამენტის, ანუ 10 დაახლოებით 10 კაცი ვაფშე არ იცის რატო ზის იქ, 80 ადამიანი რომელიც პოზიცია მიდის ერთი მიმართულებით, მაგრამ ოპოზიცია იმას კი არ უყურებს ეს მიმართულებას სწორია თუ არასწორია. ისინი განზრახმიდან საპირისპირო მიმართულებით, იმიტომ რომ მათ არ აწყობთ პოზიცია მაღალ საფეხურებს მიაღწევს, იმიტომ რომ იციან რომ თუ მაღალ საფეხურებს მიაღწევს, ისტორიაში შევლენ როგორც ამ თავრობის დაუშვათ ქართული ოცნების პერიოდში აყვავდა თქვა საქართველოს და ეს არ აწყობთ მას. თან ხალხი რა თქმა უნდა მეორე არჩევნზეც მათ აირჩევენ და ამიტომ მეორე მიზეზი ეს არის რო არ აწყობთ, რატო არ აწყობთ. რეალურად ჩვენთან ვინც გვიზის პარლამენტში იყო საუბარი, ნოე ჟორდანია იმ დროს ძალიან ისეთი განთქმული პოლიტიკოსი იყო მთელს ევროპაშიო. კი გეთანხმებით, მაგრამ დღევანდელი პოლიტიკოსები, რომელიც ოპოზიციაში წყავს, არიან ფლობენ ძალიან ბევრ გავლენიან მეგობარ საზოგადოებრივ, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე ევროკავშირში. მაგრამ ესენი აი ამ გავლენიან მეგობრებს იყენებენ ჩვენი მთავრობის გასაბანძებლად. როცა მთავრობას აბანძებენ ჩვენს ქვეყანასაც. საუბარი იყო გოგონამ თქვა რომ ბევრს არ ახსოვს 26 მაისიო და ხშირად იღებენ ვიდეოებს ამ ქუჩებში რომ პატარა ბავშვებს დასცინიან რომ რატომ არ ახსოვს თვითონ სკოლის მოსწავლეებს რომ 26 მაისი რატო არ ახსოვთ 26 მაისი ახსოვს ჩვენს პარლამენტარეს მაგრამ ვინმე ამას იყენებს ამ ცოდნას ანუ ახსოვს მარტო თარიღი მაგრამ ის კი არ ახსოვთ რომ იმ დღეს მიუხედავად განსხვავებული იდეოლოგიისა ხალხი გაერთიანდა იმის რომ საერთო ინტერესებისთვის ებრძოლათ დღეს ახლა მე რო საუბრობ ოპოზიცია პოზიციის გაერთიანება და შეიძლება სასაცილოდ მოგეშვინოს, იმიტომ რომ ვიღაც ნოდარ სულმანიძე ვარ, რომელიც არანაირ გავლენას არ მგამაჩნია ამ ქვეყანაში, ამიტომ შესაბამისად ჩემი სიტყვების არ შეიძლება იყოს ღირებული, მაგრამ ანალოგიური წარმოგიდგენთ რომ თქვას ვიღაცა წამყვანმა პოლიტიკოსმა პარლამენტში რომ ინიციატივით შემოვიდეს რომ დროებით გადავდო ჩვენი დავები და ვიბრძოლოთ არა ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ სიღარიბის წინააღმდეგ, დაბალი ხელფასების წინააღმდეგ, დაბალი პენსიების წინააღმდეგ, დაბალი ცხოვრების დონის წინააღმდეგ. აი ამას რო იტყვის რომელიღაცა პოლიტიკოსი, რომელი პარტია არ დაუდგება მას გვერდით. რაღაც დროებით რო გადადონ ეს დავა და ამ ხრიწავენ ძალიან კარგი იქნება. თუ მაგალითად მაგალითს გეტყვით კიდევ თუ ტარიერი და ავთანდილი მაგალითად ერთად ებრძოდნენ მალზე ბევრად ძლიერ მტერს, შემდეგ შეიძლება დათათუთაშხია და მუშინ ზარანდია რომლებიც ერთმანეთს ებრძვიან და ერთმანეთს ახარჯავენ თავიანთ რესურსებს. ნოე ჟორდანიას თაობამ ეს პრობლემა მოაგვარა და ისინი ერთად აღიდნენ, მაგრამ დღევანდელი თაობა აი ანდერს რომელიც სისხლით დაწერეს ვეღარ აგრძელებს, იმიტომ რომ იმ გზას აღარ ადგან, რას გზაზეც იდგნენ ჩვენი
წინაპრები. აი გოგონას გადააწოდოს მიკროფონი თუ შეიძლება. გისმენთ. მოგესალმებით, საქართველოს ინტერდისციპლინარული კვლევათა კამპუსის წარმომადგენელი ნოდარ დუმბაძე. დავიწყებ საუბარს იმით, თუ რამ გამოიწვია საქართველოს დამოუკიდებლობა თუნდაც 1918 წელს. ეს ყველაფერი გამწეული იყო ადამიანის უმაღლესი მოთხოვნილებით იყოს თავისუფალი, მაგრამ ეს მოთხოვნილების დასაკმაყოფილებლად სჭირდებოდა მას შესაბამისი სიტუაცია და 1918 წელს განვითარებულმა პოლიტიკურმა მოვლენებმა მის ირგვლივ ქვეყნებში შექმნა სწორედ ის შესაძლებლობა, რომ ამ სიტუაციით დაეკმაყოფილებინა თავისი მოთხოვნილება და შეიქმნა განწყობა, რომელთაც ეს მოთხოვნილებას დაკმაყოფილდა. ანალოგიურ თქმა შეიძლება 90-იანი წლების დამოუკიდებლობაზეც, მაგრამ აქ ჩნდება მეორე კითხვა უკვე, თუ სწორედ იგივე მოთხოვნილების გამო მიიღეს დამოუკიდებლობა ორივე წელს, რატომ მოხდა ისე, რომ 1918 წელს მიღებულმა ესე რომ ვთქვათ არჩეულმა მთავრობამ დემოკრატიული გზებით განაგრძო ესე რომ ვთქვათ მსვლელობა და დიალოგით ხდებოდა თავიანთ თუნდაც მოპირისპირე მხარესთან პრობლემების მოგვარება, ხოლო ამის შემდგომ 90-იან წლებში ეს არ მოხდა. აქ მთავარი ის არის, რომ მათ როდესაც მიიღეს დამოუკიდებლობა, წარმოიშვა უკვე სულ სხვა განწყობა, მათ ჰქონდათ შესაბამისი განათლება მიღებული თუ როგორ უნდა ემართათ ქვეყანა, ანუ დისკუსიაში შესვლაზეც არ იყვნენ ესე რომ ვთქვათ უარის მთქმელნი, ხოლო 90-იან წლებში, როდესაც მიიღეს დამოუკიდებლობა, გაჩნდა სულ სხვა განწყობა, აქ იყო უკვე ძალაუფლებისთვის ბრძოლის და ძალაუფლების მოთხოვნილება. შესაბამისად აღარ შეიქმნა ეს განწყობა, რომ დემოკრატიულად განვითარებული იყო ქვეყანა და ამის კიდევ ერთი მიზეზი რა იყო? ანუ კიდევ დავდივართ ახალგაზრდა თაობაზე, იმიტომ რომ თუ შესაბამისი მოთხოვნილება თავიდანვე არ გააჩნია ადამიანს, ამის ესე ვთქვათ შექმნა შეიძლება მხოლოდ ორი გზით, ეს არის მრავალჯერადი განმეორებით და დიდი ესე ვთქვათ ეფექტის მოხდენით, ანუ თუ მას ისეთ რაღაცას გავუკეთებთ, რომელიც მასზე დიდ ზეგავლენას მოახდენს და დღეისთვის სამწუხაროდ განათლებაში არის ძალიან დიდი ხარვეზი, ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ახალგაზრდობა, როდესაც სწავლობს პირველი რესპუბლიკის დამოუკიდებლობის შესახებ, იქ იმდენად მწირი მოცულობის მასალაა, რომ ფაქტიურად შეუძლებელია ისეთი გავლენა მოახდინოს ახალ თაობაზე, რომელმაც შეიძლება შემდგომში ისეთი განწყობა წარმოქმნას, რომელიც დემოკრატიულ ურთიერთობებს შეუწყობს ხელს. დიდი მადლობა. ეს არის დიდი პრობლემა დღეს. გისმენთ. მოგესალმებით, თორნიკე არტქმელაძე, თესეუს დოქტორანტი და იურიდიული სწავლების ცენტრი. მე მაინც სურს უფრო სამართლებრივი კუთხით შევხედოთ ამ მოვლენას, რაც იყო 1918 წლის 26 მაისიდან 21 წლის 25 თებერვლამდე. პირველი საკითხი, რაზეც მინდა ვისაუბრო, ეს არის ნეიტრალიტეტის საკითხი, რომელიც იქნა გაჟღერებული, უბრალოდ ჩემი აზრით, უფრო სხვა კუთხით იყო მაშინ ნეიტრალიტეტი დაყენებული, იმიტომ რომ ჯერ კიდევ მიმდინარეობდა პირველი მსოფლიო ომი და დამოუკიდებლობის აქტში ჩაიწერა ესეთი რამ, რომ საერთაშორისო ომიანობის დროს საქართველოს ინარჩუნებს მუდმივ ნეიტრალიტეტს, ანუ მსოფლიო ომში მაგალითად არ უნდა მიიღოს საქართველოს მონაწილეობა. ანუ პარალელურად რო გავავლოთ იგივე მეორე მსოფლიო ომთან, თუ კი დეკლარაცია ძალაში იქნებოდა, საქართველოს არ მიიღებდა მონაწილეობას. მიმაჩნია, რომ მაშინ ეს ამ სახის ნეიტრალიტეტი იქნა გამოცხადებული. გარდა ამისა, ეს პარალელურად როცა ვსაუბრობთ, აქ გაჟღერდა სოციალური სახელმწიფოს იდეამ, რაც ძალიან კარგია. მიმაჩნია, რომ ეს 2 წელიწად ნახევარი იყო ჩვენს ისტორიაში ერთადერთი შემთხვევა, როდესაც ვცადეთ რეალური სოციალური სახელმწიფოს დაფუძნება და აი მაგალითად დღევანდელობაში თუ კი გავატარებთ პარალელს, ამ წუთას ჭიათურაში მიმდინარეობს მუშათა გაფიცვა და ხედავთ, რომ დამსაქმებელი უბრალოდ რაღაც მუქარის ენით ესაუბრება მას, რაც იმ პერიოდში ჩემი აზრით გამორიცხული იქნებოდა იმდენად მაღალ საფეხურზე იყო ეს სოციალური უფლებები, რაც შემდეგ 21 წლის კონსტიტუციაში აისახა და გაფიცვის უფლება იქნა აღიარებული. გარდა ამისა, მინდა ვისაუბრო იმ სამართლებრივ საკითხებზე, რაც ამ პერიოდში ძალიან კარგად იქნა დამუშავებული და საკითხები, რომელშიც ბევრად უფრო წინ ვიყავით მაშინ, ვიდრე ვართ დღეს. ამის თქმა პირდაპირ შეიძლება, მაგალითისთვის 21 წლის კონსტიტუციაში პირდაპირ ჩაიწერა, რომ მოსამართლე უნდა აირჩეოდეს ვადით, რაზეც დღესდღეობითაც საკმაოდ დიდი დისკუსია იყო ეს 21 წელს ჩვენ გადავწყვიტეთ. გარდა ამისა, დამოუკიდებლობის დეკლარაციაში ვადით იყო, პირდაპირ ეწერა და ამაზეც საკმაოდ დიდი დისკუსიები იყო, მაგრამ გადაწყდა, რომ უნდა ყოფილიყო ვადით და დღესაც უკვე გარკვეული მოსაზრებები არის, რომ ეს უვადოდ გამწესება შესაძლოა იყოს გარკვეული
საფრთხის შემცველი და ეს დისკუსია არც თუ ისე უსაფუძვლოა. შემდეგი საკითხები, ანუ რაც იყო დეკლარაციაში პირდაპირ აღიარებული იქნა, რომ საქართველოში, ანუ საქართველო არ ეკუთვნის მხოლოდ ეთნიკურად ქართველებს და მის განვითარებაში ერთნაირად დიდი წვლილი აქვს ეთნიკურად არაქართველებსაც კი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ასევე კონსტიტუციაში აღიარებული იქნა სეკულარული სახელმწიფოს იდეა და არა მარტო აღიარებული იქნა, ის ასე ვთქვათ, გატარებულ იქნა და პირდაპირ ჩაიწერა, რომ არც ერთ რელიგიას აქ არ უნდა ქონოდა უპირატესობები, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმ დროინდელ ევროპაში და მსოფლიოშიც კი მოწინავე იყო. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ასევე ქალთა საარჩევნო უფლება, არა მხოლოდ პასიური, ასევე აქტიური საარჩევნო უფლება და დამფუძნებელ კრებაში 5 ქალი იქნა არჩეული და არა მხოლოდ ის ფორმალურად არჩეული, მათი მოღვაწეობის კვლევა ჯერ კიდევ ეხლა მიმდინარეობს და კიდევ არ გვაქვს ეს საკითხები სამწუხაროდ დეტალურად შესწავლილი, მაგრამ საკმაოდ აქტიური ქალბატონები იყვნენ და დიდი წვლილი ჰქონდათ დამოუკიდებლობის გამოცხადებაში და ბოლო საკითხი, რაზეც ასევე მინდა მოკლედ ვთქვა, აქ გაჟღერდა 9 აპრილთან დაკავშირებით და არა მარტო აქ რამდენიმე კვირის წინ ეს ინიციატივაც კი იყო პარლამენტში, რომ თითქოს 26 მაისის ნაცვლად ჩვენ დამოუკიდებლობის დღეს 9 აპრილს უნდა აღვნიშნავდეთ. ეს ჩემი აზრით სამწუხაროდ არის უახლესი ისტორიის არცოდნა გამომდინარე იქიდან, რომ როდესაც რეფერენდუმი ჩატარდა, კითხვა იქნა დასმული შემდეგნაირად, გსურთ თუ არა საქართველოს სახელმწიფოების აღდგენა. გარდა ამისა, აქტი, რომელიც 91 წელს იქნა მიღებული, მისი სათაური იყო საქართველოს სახელმწიფოების დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი. მიმაჩნია, რომ პრეზიდენტმა გამსახურდია ამას თავის დროზე ძალიან წინდახედულად მოიქცა და აბსოლუტურად სწორი გადაწყვეტილება მიიღო. გამომდინარე იქიდან, რომ სახელმწიფო დამოუკიდებლობას, როგორც ასეც აცხადებს მხოლოდ ერთხელ და თუ ის შემდეგ ამას კარგავს, უნდა მოხდეს მისი აღდგენა. და მეგობარს არ უსაუბრია იმაზე, რომ 9 აპრილს უნდა არის. მეგობარს არც მithქვამს, მე ვთქვი ინიციატივას, რომელიც იქნა გაჟღერებული. მეგობარმა აბსოლუტურად სწორად თქვა, ჩვენ 9 აპრილს უნდა ვიზეიმოთ, რა თქმა უნდა, ამაში გეთანხმებით. ეს იყო ინიციატივის დონეზე, რაც პარლამენტში იქნა გაჟღერებული და რაც მე დიდი მადლობა. ძალიან მოკლედ მითხარით, იმიტომ რომ სხვებთან იქნება უსამართლო. მეორე დამოუკიდებლობასა და პირველ დამოუკიდებლობის შორის სხვაობაზე ვისაუბრებ. ანუ მეორე დამოუკიდებლობის წინამძღვარი იყო ის, რომ ეს დაეფუძნა კლასობრივი ნარატივის საწინააღმდეგო აღმოცენდა. პირველ დამოუკიდებლობაში კი საუბარია უბრალოდ კეთილდღეობის სახელმწიფოს იდეაზე. აქედან გამომდინარე, ანუ მეორე დამოუკიდებლობა გარკვეულწილად წინააღმდეგობაშია პირველ დამოუკიდებლობასთან იდეურ დონეზე. რადგან ის ეფუძნება კეთილდღეობის სახელმწიფოს და როგორც აღნიშნეთ, თქვენი არ არის საუბარი ეთნიკურ და დაშორიშორებაზე, ანუ ესე რომ ვთქვათ, სხვაობაზე. და ბოლოს ერთ დავამატებდი, რომ აი ჟამბოდრიერი სიტყვებით, რომ ეს სიმულაციურ პროცესად რომ არ გვექცეს ეს დამოუკიდებლობა და რაღაც არადებში და სიმბოლიკას და გერბზე არა ისახოს, მხოლოდ აი ჭირდება ისეთი სახელმწიფო, რომელიც უშუალოდ თითოეული მოქალაქე იგრძნობს, რომ არსებობს მის უკან დგას. კი ბატონო, მადლობა. გისმენთ. მოგესალმებით, მე ვარ ნუკილო მინაძე, თავისუფალი უნივერსიტეტის მართვისა და საზოგადოებრივი მეცნიერებების სკოლის სტუდენტი. პირველ რიგში მინდა დავიწყო იმით, რომ საკმაოდ ბევრმა ისტორიულმა ფაქტმა გაიჟღერა დღეს ეთერში და დიახ, მახსოვს ძალიან კარგად 1195 წელიც, 1121 წელიც, უახლოესი ისტორიიდან 2008 წელიც, უბრალოდ ჩემი აზრით ამ ყველაფერს და ასევე 1918 წლის 26 მაისიც. თუმცა ჩემი აზრით ამ ყველაფერს უფრო კრიტიკული თვალით უნდა შევხედოთ და გაიჟღერა კიდეც ისტორიკოსის მიერ ამ მოსაზრებამ და მე მინდა ვთქვა, რომ მე შევდივარ იმ უმცირესობაში, რომელიც ამ მოსაზრებას ეთანხმება, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი დამოუკიდებლობა უხეშად რომ თქვა ქარმა მოიტანა და ეხლა დავასაბუთებ რატოც. ანუ ახსენეს კიდეც აკაკი ჩხენკელი, რომელიც არა ბათუმიდან, არამედ ბერლინიდან უამრავ დეპეშას უგზავნიდა ნოე ჟორდანიას და ამ დროს იყო ასე რომ თქვა ეროვნული საბჭოს არაოფიციალური შეკრება და ისტორიკოსების თქმით ულტრა მემარცხენე სოციალ-დემოკრატმა ირაკლი წერეთელმა წინააღმდეგობრივი მოსაზრება შემოიტანა ნოე ჟორდანიასთან და ამის გადააფიქრებინა კიდეც ჟორდანიას ამ აქტზე ხელის მოწერა, ვინაიდან რადგანაც ამ დროს მოგეხსენებათ რა მდგომარეობაშიც იყო რუსეთი და სწორედ ამიტომ ბოლშევიკების ხელში თითქოს რუსეთი არ უნდა დავტოვოთ, ამას ამბობდა. ასევე ვთვლი, რომ საქართველოს დამოუკიდებლობის ქარით მოტანა იყო იმ წინა ისტორიიდან გამომდინარეც, რაც გულისხმობს იმ ფაქტს, რომ პირველი მსოფლიო ომი დაიწყო და ასევე 1917 წელს რუსეთის მდგომარეობა, როდესაც რომანოვების ისტორია დამთავრდა და დინასტია დაამხეს. საბოლოო ჯამში კი მინდა ვთქვა, მინდა კითხოთ, აი არ ფიქრობთ, რომ ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერი ისტორიული პროცესი არ შეიძლება ამოუგლიჯოთ კონტექსტიდან
და არ შეიძლება დავინახოთ ასე, რომ ეს მარტო შენთან ხდება, ანუ მაგ შემთხვევაში, ანუ სრულიად ჩვენზე დამოკიდებული იქნებოდა, ჩვენ თუ საერთოდ სხვა პლანეტაზე ვიარსებებდით და არაფერი გარშემო არ მოხდებოდა, ხო? მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ეს ყველაფერი აეწყო და დინამიკამ ესე წავიდა ისტორიული პროცესი, ასე ჩამოყალიბდა, იქ ომი დამთავრდა, იქ რაღაცა მოხდა, იქ რევოლუცია მოხდა, იქ რაღაცები მოხდა. ხო შეგვეძლო ჩვენც, რომ ეს დამოუკიდებლობა არ მიგვეღო და არ გვეთქვა, რომ დამოუკიდებლობა გვინდა და რაღაცა სხვანაირი გადაწყვეტილება მიგვეღო და დარჩენილიყავით, არ ვიცი სად, მაგრამ საბოლოო ჯამში ან ვიღაცას მივერთებოდით, ან რაღაც გამოგვეცხადებინა, ესეც ხო შეიძლება ასე დავინახოთ, მაგრამ რამდენად შეიძლება, რატო გეკითხებით ახლა ამას ყველაფერს, რამდენად შეიძლება ქარის მოტანილი უწოდოთ იმას და იმის გამო, რომ ისტორიული პროცესი ასე აეწყო ჩვენს გარშემო. ანუ მე ზუსტად არ ვუარყოფ იმას, რომ აი არ ვამბობ იმ ფაქტს, რომ 1918 წლის 26 მაისს ვთქვათ, ეს ყველაფერი რომ არ ყოფილიყო, მაშინ საქართველოს დამოუკიდებლობა არ ექნებოდა. თუმცა მე ვამბობ იმას, რომ ამ ყველაფერმა კი ჩაუყარა საფუძველი, აბსოლუტურად ვეთანხმები, ეგ რომ არა 1991 წლის 9 აპრილი არანაირად არ იქნებოდა და დღეს ჩვენ დამოუკიდებლები არ ვიქნებოდით, თუმცა ეგეც საკითხავია დღეს ვართ თუ არა. უბრალოდ ის ფაქტი, რომ საქართველოს მზად არ იყო დამოუკიდებლობისთვის, ცხადია და ამას ისტორიაც მოგვასწავლებს, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმავე ბალტიისპირეთის ქვეყნები, ლიტვა, ლატვია და ესტონეთი უფრო მეტად იყვნენ ჩვენზე დამოუკიდებლობისათვის აზრ და სხვათა შორის ერთ-ერთი ისტორიკოსი ამ ყველაფერს უფრო უკეთესად აყალიბებს ვიდრე მე და ამბობს, რომ ეს იყო უბრალოდ პოლიტიკური თამაში და საქართველოს უბრალოდ მოყვა ამ პოლიტიკურ თამაში 1921 წლის 25 თებერვალს. მადლობა. ცხადია, დიმიტრი, ირაკლი მოგცემთ საშუალებას, რომ ამას გამოეხმაუროთ, როგორც ისტორიკოსებმა თქვენი პოზიცია დააფიქსიროთ. მაგრამ ამასთან ერთად მინდა ისეთი რამე გითხოთ. ორი საკითხი იყო კიდე ძალიან მნიშვნელოვანი ხაზგასმული განსხვავებასთან დაკავშირებით დღევანდელობასა და იმდროინდელ პირველ რესპუბლიკას შორის. ერთი სოციალური სახელმწიფო, კეთილდღეობის სახელმწიფო და მეორე დეცენტრალიზაციის საკითხი იყო ნახსენები. თუ გახსოვთ, მეგობრმა ახსენა, რომ დღეს ჩვენ ერთ დიდ თავკომბალაში ვცხოვრობთ, რომელსაც თბილისი ქვია. როგორი იყო მაშინდელი ყოფა ამისგან განსხვავებით? აი ამ დეცენტრალიზაციასთან დაკავშირებით ვიტყვი ძალიან მოკლედ ჩამოაყალიბა იუსტიციის მინისტრმა რაჟდან არსენიძემ ეს რას ნიშნავდა თვითმმართველობა საქართველოში. ეს უნდა ყოფილიყო სახელმწიფოში ერთგვარად, რომელსაც თქვა თვითმმართველობებს ექნებოდა მთელი რიგი უფლებები, ეს იყო ფისკალური დეცენტრალიზაცია, ეს უნდა ყოფილიყო პოლიტიკური დეცენტრალიზაცია, რა თქმა უნდა, ცენტრში რჩებოდა საგარეო საკითხები, ზოგადად საშინაო უსაფრთხოება, თავდასხმის საკითხები, ეკონომიკის ზოგადად წარმართვის საკითხები, მაგრამ თქვა იგივე განათლების საკითხი. იცით რა, რამდენად მუშაობდა ეს ყველაფერი, რომ დღესაც გვაქვს დეცენტრალიზაციის სტრატეგია და ეს ყველაფერი მუშაობდა, იმიტომ რომ 1918 წლის სანამ დამხმარე კრებამდე მივიდოდით, პირდაპირ პოლიტიკური კლასის ნება იყო, რომ ჯერ ჩატარებულიყო თვითმმართველობის არჩევნები, ჯერ ადგილზე დაწყებულიყო ასე ვთქვათ თვითმმართველობები და შემდეგ შექმნილიყო ეს ცენტრალური ასე ვთქვათ დამხმარებელი კრება. სწორედ ამის გამო იყო რომ ვთქვათ დამხმარებელი კრება ჩატარდა არა ვთქვათ 18 წელს, არამედ 19 წელს, იმიტომ რომ ჯერ უნდა გამართულიყო ძირითად მაზრებში თვითმმართველობის არჩევნები, შექმნილიყო თვითმმართველობები, ეს ქმედითი თვითმმართველობები, რომლებსაც ცენტრალური ხელისუფლება გადასცემდა გარკვეულ უფლებებს, მაგალითად იგივე სკოლების შექმნასთან დაკავშირებითაც, იგივე საავადმყოფოების, ადგილობრივი გზების, ტყეების, მიწების, ასე ვთქვათ, კომუნალური სარგებლობისთვის, მამულების გადაცემა, რომ მას ქონოდა ერთის მხრივ ფინანსური რესურსი და მეორეს მხრივ უკვე ერთგვარი, ასე ვთქვათ, ძალაუფლებას კონკრეტული პოლიტიკის განსახორციელებლად. სახელმწიფო ეს ძალიან სწრაფადვე დაიწყო და ვთქვათ შექმნა სამაზრო თვითმმართველობები და შექმნა საქალაქო თვითმმართველობები, იმიტომ რომ ქალაქებს უფრო სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, მმართველობები ჭირდებოდა. 18-20 წლებში ფუნქციონირებდა 20, ასე ვთქვათ, სამაზრო თვითმმართველობა და 26 საქალაქო თვითმმართველობა. და ეს ამის შესახებ კიდე ცალკე შეიძლება ძალიან დიდხანს საუბარი, თუ რამდენად ეფექტური იყო ეს თვითმმართველობები. რეალურად დეცენტრალიზაცია მუშაობდა, ძალიან კარგად მუშაობდა, რა თქმა უნდა, საწყის პერიოდში ცენტრალური ხელისუფლება ეხმარებოდა, იმიტომ რომ ზოგადად ფისკალური გაჭირვება თელს ქვეყანაში იყო და თქვა თვითმმართველობას არ ჰქონდა, მაგრამ იგივე შეგვიძლია გურიის თვითმმართველობაზე ვთქვათ, რომ ძალიან წარმატებული თვითმმართველობა იყო, რომელიც ქმნიდა სამუშაო ადგილებს ადგილზე, ვთქვათ, ქმნიდა ქარხნებს და ადგილობრივ მაქსიმალურად ითვისებდა ადგილობრივ რესურსებს ადგილობრივი მოსახლეობისთვის. რაც შეეხება, ასე ვთქვათ, მეორე საკითხს სოციალურ სახელმწიფოსთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა, რომ ისინი დეკლარირებულად სოციალ-დემოკრატები იყვნენ, ისინი ითვალისწინებდნენ არსებულ რეალობას. არ შეიძლებოდა
სოციალ-დემოკრატიის ასე ვთქვათ განხორციელება, სოციალიზმის განხორციელება იმ პირობებში სრულად რა პირობებში საქართველოს იყო. ამიტომ მათ აირჩიეს არა ვთქვათ ბოლშევიკური გზა, ერთგვარად კოლექტივიზაცია, დაჩქარებული ინდუსტრიალიზაცია, არამედ აირჩიეს ერთგვარად დემოკრატიის გზით, სწორედ ეს იყო ასე ვთქვათ სწორება და ხაზი. დემოკრატიის გზით სოციალიზმისაკენ. და ეს სოციალიზმის დაახლოებით იყო პროგრამულად გაწერილი ის, რაც არის თქვათ ევროპის სოციალური სახელმწიფო. ეს არ იყო თქვათ წმინდად მარქსისტულად რაღაცა იდეოლოგიური ჩარჩო, არამედ ეს იყო თქვათ დაახლოებით დღეს რო ვიზაუბრებდით, ცოტათი ესეთ გაგვიჭირდება, მაგრამ ერთგვარი სკანდინავიური თქვათ სოციალ-დემოკრატია, სადაც მათ დაუშვეს ერთგვარად კერძო საკუთრებაც და შეუწყეს ხელი პირიქით რაღაცა ერთგვარი პროტექციონიზმი იყო გარკვეულ სამეწარმეობო საქმეებასთან მიმართებაში, გარკვეულ ადგილებში შექმნეს კომუნალური ასე ვთქვათ განსაკუთრებით მაზრებთან მიმართებაში საკუთრება და ქარხნები და გარკვეული მიწები გადასცეს და რაც ერთ-ერთი მთავარი რეფორმა რაც გაატარეს იყო მიწების კერძო საკუთრებაში გადაცემა. მიუხედავად იმისა, რომ ბატონყობა გააქვთ და საქართველოს ერთ-ერთი მთავარი პრობლემა 1918-19 წლამდეც იყო ეს, რომ გლეხების აბსოლუტური უმრავლესობა, რომელიც 80% შეადგენდა მთელი მოსახლეობის, არ ჰქონდა მიწა ელემენტარული. პირველი ნაბიჯი იყო ერთ-ერთი ეს მიწის რეფორმის გატარება. იგივე ჩვენ ვისაუბრეთ შრომის კოდექსი, იგივე შრომის ინსპექციის შემოღება, იგივე დღევანდელი სამთა კომისია რო წარმოვიდგინოთ, არსებობდა სატარიფო პალატა, რომელიც ამ შრომით დავებს განიხილავდა. პენსიის სისტემა, იგივე მოსწავლეებისა და მასწავლებლების დახმარების სისტემა, მთელი რიგი სოციალური პაკეტები, ვთქვათ, იგივე ჯარისკაცთა დასახიჩრებულ ჯარისკაცთა საპენსიო სისტემები სამუშაო ადგილებზე, გარდაცვლებზე, ქალების განსაკუთრებული შრომით პირობების შექმნა და ვთქვათ, იგივე მეძუძურ დედებისთვის განსაკუთრებული ასე ვთქვათ პირობების შექმნა სამუშაო ადგილებზე. ეს ყველაფერი მუშაობდა, ეს ყველაფერი არ იყო ვთქვათ ფურცელზე დაწერილი. ეს იყო რეალობაში განხორციელებული, რასაც დღეს ჩვენ შეგვიძლია არქივებში გავეცნოთ. მადლობა. დიმიტრი, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, უნდა დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. მაგრამ მინდა რომ აი ბოლოს ისევ ქარის მოტანილობას შევეხოთ. ანუ მგონი არასწორად გაიგეს ჩემი ნათქვამი, მე პირიქით ვეწინააღმდეგე ამას, რომ ქარის მოტანილი იყო ეს დამოუკიდებლობა და რატო. ზოგადად პატარა სახელმწიფოებს არა აქვს თვითონ საშუალება თავად შეცვალონ ზოგადი ისტორიული პროცესი. და ერთი კონკრეტული მაგალითი ავიღოთ. მე-11-მე-12 საუკუნეში თურქ-სელჩუკთა სახელმწიფო იწყებს დაშლას, იწყება ჯვაროსნული ომები და სწორედ ამას იყენებს დავით აღმაშენებელი. მაგრამ დავით აღმაშენებელი ამას ვერ გამოიყენებდა, თავად რო არ გადაედგა გარკვეული ნაბიჯები, მაგალითად სამხედრო რეფორმა, საეკლესიო რეფორმა და ასე შემდეგ, ხო? ანუ მსგავსი პროცესი არის 1918 წელს. რა ნაბიჯები გადადგეს? ჩვენ რო აქამდე მივსულიყავით, ამისათვის საზოგადოება მომზადდა ჯერ კიდევ თერგდალეულებიდან დაწყებული, შემდეგ მესამე დასის, ესე იგი, პოლიტიკური, სოციალური, კულტურული საქმიანობით მათ ფაქტობრივად თავიდან ჩაუყარეს ქართველი ერის ერთ ერად ორგანიზება საფუძველი, თორემ თუნდაც მაგალითად ილია ჭავჭავაძის ერთ-ერთი პირველი წერილი, როდესაც საუბრობს, რომ ქართველი რო დაიძახო, ქართველი გამოიხედავს და კახელმა შეიძლება ყური შეიბერტყოს, ხო? ანუ ჩვენ ფაქტობრივად თავიდან ჩამოსაყალიბებელი ერი ვიყავით და ეს ილია ჭავჭავაძემ დაიწყო და მესამე დასმა გააგრძელა. მესამე დასმა ამაში ჩაამატა ის სოციალური უფლებებისათვის ბრძოლა, თუმცა ის კულტურული უფლებებისათვის ბრძოლა მათ არ შეუწყვეტიათ და ეს ფაქტობრივად ერთის მხრივ ისინი იყვნენ მესამე დასის გაგრძელება. ანუ საქმე რაშია? საერთოდ ყველაფრის საფუძველია იდეა. და ერი იდეურად შეხვდა მომზადებული ამ 26 მაისს. 26 მაისი ეს ტექნიკური საკითხი იყო. როდესაც შეიქმნებოდა შესაძლებლობა, როდესაც გაჩნდებოდა ესე იგი პროტექტორი სახელმწიფო, ამის შემდეგ ჩვენ შევძლებდით და შევძელით გამოცხადება დამოუკიდებლობისა. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას ამ დისკუსიისთვის. ვფიქრობ, რომ საინტერესო დისკუსია გამოგვივიდა. ჩვენ გემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 22 საათზე პირველ აუდიტორიაში. კარგად ვანდებოდეთ.